მოკლედ დავიწყეთ წინა კვირას და დავამთავრებთ დღეს. ხო. ეს არის ავტოგრაფები, ასე ვთქვათ, მინაწერები, ჩანაწერები, ლექსები, ხელნაწერები, რომელზეც შეიძლება ვთქვათ, რომ ავტოგრაფებია ერთგვარი. აი იმ თემას ვაგრძელებ, რაც კი ბატონო. მოდი, დრო რო არ დავაკარგო. მე გადავალ შენ ადგილას ნინა რო თავისუფლად იყოს. პირველი კითხვა ნახოთ ეკრანზე. სანამ გზაში ხართ, მანამ მე წავიკითხავ. აბა, ამ ოფიციალურ წერილში ავტორი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის წევრს აუცილებლად მთავრობას წერს. ხო. აუცილებლად საჭიროა დაარსდეს თბილისში ცენტრალური არქივი შესაფერის ბინითა და შტატით. ხომ პროვინციალურის არქივების ამით თავის დროზე სათანადო პატრონობა გაეწიოს და ძვირფასი საისტორიო მასალების სამუდამოდ არ დაეკარგოს შთამომავლობას. ვინ არის ამ წერილის ავტორი? ეს წერილი დედანი წარმოდგენილია ეკრანზე. ავტოგრაფი რატო გაქვს დამალული? ნუ ახლა კითხვა ამაშია. მე ექვთიმე მგონია. ექვთიმე თაყაიშვილი, პეტრე მელიქიშვილი, სარგის კაკაბაძე და ივანე ჯავახიშვილი. მე მგონია ან ექვთიმე ან ივანე. ან ექვთიმე თაყაიშვილი ან ივანე ჯავახიშვილი. რაღაცა დროს ეთყობა გლახათ მომისმინე. აბა, რუბრიკაში მქონდა მე ეს თემა ადრე. ერთი წამი შესაფერის ბინითა და შტატით. მოიცა ეროვნული არქივიო, ქვეყანასო არქივირო შევინახოთო სათანადოთო. ამისთვის რაღაც შენობა გამოუყავითო მთავრობას მიწერა. ხო. და ნახეთ საისტორიო საბუთებიო. აქ შევინახოთო. ანუ დოკუმენტებიო, ეროვნული არქივიო, პეტრომელიქიშვილი არიო, აქ შევინახოთო. პეტრე, მართლაც უდათ მოგისმინე. სუდა მაფიქრე, აი გამოგიჭირე ახლა. ხო, სუდა მოგისმენია. პასუხები ნახოთ, ხო? მაყურებლის პასუხები. დავიროდოთ მაყურებელს. ნანა მარგალიტაძე მოიწერა ექვთიმე თაყაიშვილი. შევახსენოთ, ექვთიმე თაყაიშვილი, პეტრე მელიქიშვილი, სარგის კაკაბაძე და ივანე ჯავახიშვილი. ექვთიმე თაყაიშვილი. ყველა მოღვაწეა, ყველა დიდი ამაგია ქვეყნის წინაშე. ყველა როგორი ქართველებია, ხო, ჩამონათვალ. მაგრამ ერთ-ერთს უკავშირდება ეროვნული არქივი. მე მაინც პეტრე მელიქიშვილზე შევჩერდები მე. და დანარჩენი ნახოთ მაყურებელი რას გეტყვის და დავაფიქსიროთ პასუხი ნინო. მე გადავწყვეტო პასუხი რომელი იქნება? შენ ხარ გუნდის კაპიტანი დღეს. კი. საერთოდ საყოველთაო პასუხი რა გვაქვს? იცი რა, საყოველთაო პასუხი არის ექვთიმე თაყაიშვილი. ექვთიმე თაყაიშვილი. კარგით, მინიშნებას გეტყვით. მაყურებლების პასუხი არის ექვთიმე თაყაიშვილი. ამ ადამიანს, რომელიც ეროვნული არქივის გახსნას ითხოვდა და ბინის მიცემას, რა თქმა უნდა, მას უკვე გარკვეული დოკუმენტაცია ის რაც არქივში დაიდებოდა უკვე ქონდა. შეგროვებული ქვეყნის მასშტაბით. ვინ აგროვებდა მასალებს ქვეყნის მასშტაბით? პეტრე მელიქიშვილი? ვინ გადაარჩინა ქვეყნის ივანე ჯავახიშვილი? ბიჭო, გადაარჩინა, იცი როგორ მიდიხარ? იტყვი ერთ წინადადებას, მივდივარ ექვთიმეზე, იტყვი მეორე წინადადებას, მივდივარ პეტრე მელიქიშვილზე. მეორე მოიცა მელიქიშვილზე, რომელიც მოგიყვანე. ქვეყნის ქონება ვინ გადაარჩინა? ექვთიმე თაყაიშვილი. თავიდანვე ვთქვი და ცუდად მომისმინეო და ახლა შენ თუ ინტრიგანი არ ახარ, მითხარი. პეტრე მელიქიშვილიო, ერთი პერიოდი შენება შეცვალე და მე აბა ექვთიმე თაყაიშვილი. ერთი თუთი მასწავლებელო, ან ექვთიმე მგონია, ან პეტრე მეთქი და ვიფიქრებთ ხო და გლახათ მომისმინეო შენ მითხარი, გამაბნიე. გავამწვანეთ ექვთიმე თაყაიშვილი. ექვთიმე რატული არქივი თავის დროზე 1980 წელს ექვთიმე თაყაიშვილის შუამდგომრობით და თაოსნობით დაარსდა და დღეს ამას იქით რომ გაივლი გამსახურდიას გამზირს და ვაჟამ შაველას კუთხეში რომ მაღალი ლამაზი შენობა დგას ეს ექვთიმე თაყაიშვილის დამსახურება. კი ბატონო. წავედით შემდეგ შეკითხვაზე. შარზია გეუბნები რა. ვისი ავტოგრაფია? მოკლედ აქ წერია ასეთი რამ, ლექსია ეს. ოღონდ ლექს წაგი კითხავდა. დაახლოებით ამ ლექსით უნდა მიხვდეთ სხვა ლექსებსაც, ანუ ჟანრსაც, რომ ვინ არის ავტოგრაფის ავტორი? მურმან ლებანიძე, მუხრან მაჭავარიანი, ანა კალანდაძე თუ გრიგოლ აბაშიძე? ოშკის მძლე ტაძარო 1000 წელია დგახარ და ღაღადებ. კლავ ანთებ ჩირაღდანს, კლავ მზემდე მაღლდები, მრავალ ჭირნახულო, ჭირნახადო. კლავ შენის სარკლებით მაღალი სივრცის და ინთება სინათლე.
თავს დაკაკანებს კლავ აქ ქართულ ასოებს აჩრდილი იმათი მორჭმულთა მამათა გიორგის სტეფანეს მიქელის ზოსიმეს ათასი წელია მზესავით გვავწყნებ შარავანდ მოსი პოეზიის დედოფლის შენი სიღრმა ხარ ქართულოცა ახსენდება ანუ ანა კალანდაძე რა თქმა უნდა ბატონო მაყურებელმაც ანა კალანდაძე ბრძანა ერთი წამეთ მაყურებლის პასუხები რაღაცა ინტერნეტის ხაროზე გვაქვს გონი იგვიანებს. იგვიანებს? კარგი, სანამ პასუხები მოვა, შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. კარგი. საქართველოს პირველი რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების ხელოვნების კომისიას ეს მხატვარი ბინის გადაცემას თხოვს, რომელიც ცნობილი მხატვრის ავტობიოგრაფია. წერილს აგიკითხავთ ჯერ. ვინაიდან უბინაო და ვარ და არ მაქვს საშვალება პატარა ატელიეს გამართვისათვის უმორჩილესად გთხოვთ შუამდგომლობა გაწიოთ შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე რათა მომეცეს ორი ან უკიდურეს შემთხვევაში ერთი ოთახი საცხოვრებელი შინაგან საქმეთა სამინისტროს განკარგულებაში მყოფ სახლში საპიორთა შესახვევი ნომერი 3 ეს წერია იმ განცხადებაში ანუ ეს განცხადება ამ ხატვარმა გააგზავნა თავრობაში. ნინა, ნახე ხელმოსაჭიდი რაც ვიპოვე 1915 წლის ივნისს დაუწერია. ანუ ამ ოთხი მხატვრიდან ვის შეიძლება და დაეწერა 1915 წელს ეს წერილი. გუდიაშვილი. დავით კაკაბაძე. პრინციპში აქედან ყველას. ხო, ანაფერს არ გვაძლევს წელი. არა, გვაძლევს. მეც ვიფიქრე რომ რაღაცას მოვეჭიდეთ ხო. დიმიტრი შევარდნაძე ლადო გუდიაშვილი ივნისი 15 წლის ივნისი. კარგი. უცხოეთში მიიღო ევროპაში განათლება. პრინციპში აქედან ნუ ხა ელენესაც ხა უცხოეთში და გუდიაშვილი მგონი. გუდიაშვილი. მაყურებელი არ გვეხმარება დღეს? აღარ უყარვართ მაყურებელს. არა, იცი რა. კარგი. რომელი ბრძანეთ თქვენ, რომელი ბრძანეთ? ლადო გუდიაშვილი. გავამწვანეთ ლადო გუდიაშვილი. რა თქმა უნდა ლადო გუდიაშვილი იყო ეს. ხატვარი რომელსაც თქვენ წარმოიდგინეთ და ბინის პრობლემაც კი ქონია. შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ჟურნალში 1892 წლის 14 ოქტომბერს ეს ჩანაწერი გვხვდება. სოფელ ქაკუთის სამრევლო სკოლის დამაარსებელი რაჟდენ კონტრიძე ითხოვს ნივთებს სკოლისთვის. მარჯვენა მხარეს მიწერილია გადაწყვეტილება ამ მოთხოვნაზე. ვისი ავტოგრაფია? აქ ჩამოწერილია დიმიტრი ყიფიანი, ექვთიმე თაყაიშვილი, აკაკი წერეთელი, ილია ჭავჭავაძე. ანუ რა წერია? ახლა რა წერია? მოკლედ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ერთ-ერთი სკოლისთვის ითხოვს ნივთებს, რომ გადასცენ. ხო. 1892 წელი. კი ბატონო. ახლა ისა რა ქვია? მე გეტყვით აი ამ კომისიამ, რომელსაც ამ სკოლამ მიმართა, რა გადაწყვეტილება მიიღო ამ 4-დან 1-1-მა? რა უპასუხა წერილის პასუხად? მოკლედო, გაეგზავნოს დედაენა 30 ცალი ყდებიანი. რა? გაეგზავნოს 30 ცალი დედაენა ყდებიანი, ბუნებისკარი ყდებიანი 110 ცალი. 30 დაფა, 8ული 60, 3 ყუთი გრიფელი, კალმები 1 ყუთი, მელნის მხნილი 2 კოლოფი. აი ეს ვინ გაუგზავნა? ვინ გაუგზავნა ამ 4-დან? ილიამ. აჰ, ილიამ. ხო ნუ ასე აკაკისაც შეეძლო. ილია ჭავჭავაძემ და ვერ ვასწრებთ ხო? 1 მინდო და კიდე მეჩვენებინა ბოლოს და. ანუ ეს ისტორია ილიამ გაუგზავნა. ილიამ კი ბატონო. მოკლედ ლევან გოთუაზე მქონდა 1, მაგრამ ნუ თავარია რომ მე მაინც გონია რომ რთული ქვი გამოცნობანაა. იქ რთული მაგრამ საინტერესოა. ის გარეშე გაართვით თავი.